ნუ ველოდით დაიწყებო და დაგუნგები და ეხა ამს ეგრე ვერ გეტყვით სადო ან სად ვიყავ. ერთ-ერთ ბაზაზე ვიყავით და 15 წუთის მისულები დაგვიშვეს, ნახევარი საათი ვერ ვინძრეოდით, ვერ აღმოსერო კეთილით წამოვედით ეხა იქიდან. ბელორუსის საზღვარზე ერთ-ერთ იმაზე რა ბაზაზე. აი მობილიზება როგორია, განწყობა როგორია? ყველგანაირ ჩვენი თანდები პროცესია. შედარებით ეხა ისეთი პანიკა არ არის, რომ ვიღაცები ერთმანეთს გულიდნენ ზემოდან, მაგრამ არის ცოტა. სულ ცოტა, დილით უთენიას 6 საათზე დაიბომბა აქ აეროპორტებიდან, მის მერე მზადყოფნაში ვართ რა, ფაქტიურად არ ვიძინე არც ის ამ დროს. მას მერე აღარ ყოფილა ცეცხლი გახსნილი? კი, ეხა მე მის მერე ბაზაზე წავედი და დაგბომბეს 15 წუთში ნახევარი საათი ყველანაირი ერთფრენიცი, შოლფრენიცი სპეციალებს რო ეძახიან ყველაფერს დაგბომბეს, ყველანი გადავრჩით წამოვედით. ისე უკან წამოვედით, ეხა ეგ ბაზაზე დაიკავეს. ელოდით თუ არა გამთენიისას, მიუხედავად იმისა, რომ 6 თვეა თითქმის ანონსდება, რომ კი, ბენს ყოველ წამს ელოდით. რუსეთის დოვა ანაზროს არ იქნება. არც ანაზროს გაგვიმართლა მაგსაკითხში, რამდენჯერ ვენდით და არც ახლა ვენდობოდი და თქო. ჩვენ უკვე თუ ვიცანო ჩემს ისტორიას. ეს არის პუტინის ან დროსებზვის ახლა რა. ან დროსებზვის ეს ხალხს ვერ ებზვის. მაგის თავრობა, მაგის საბჭოთა კავშირი ახლა ებზვის დროს, იმიტომ რომ გავი ან ცივილიზებულ სამყაროს ესე დაუპირისპირდა, მე მგონი ძალიან ზეთმეტი. გავი. განწყობა მაგარია.